საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო და Nova Production-ი წარმოგიდგენთ. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციას განსაკუთრებული მნიშვნელობის მისია აკისრია. დაიცვა საქართველოს სახელმწიფო საზღვარი, როგორც ზღვაზე, ასევე ხმელეთზე. ჩვენ უწყებაში სამი ძირითადი მიმართულება, ეს არის სახმელეთო დაცვის დეპარტამენტი, სანაპირო დაცვა და სპეციალური დანიშნულების ავიაცია. სასაზღვრო პოლიცია. საზღვრები ნებისმიერ კლიმატურ პირობებში 24 საათის განმავლობაში უწყვეტ რეჟიმში ახორციელებენ სახელმწიფო საზღვრის დაცვას როგორც ხმელეთზე, ასე ზღვაზე. ხოლო სპეციალური დანიშნულების ავიაციის ფრინავები ახორციელებენ საზღვრის მონიტორინგს და მონაწილეობენ როგორც გადარჩენის, ასევე სხვადასხვა სახის სპეციალურ ოპერაციებში. ოპერაციების განმავლობაში სასაზღვრო პოლიციაში მნიშვნელოვანი რეფორმები განხორციელდა შემდეგი მიმართულებით. ეს არის საზღვრის კონტროლის გაძლიერება, სასაზღვრო ინფრასტრუქტურის განვითარება და გაუმჯობესება, სანაპირო დაცვის გაძლიერება, ოპერატიულ საგამძიებო კომპონენტის გაუმჯობესება, სასაზღვრო პოლიციის ფუნქციონირების განსაზღვრული კანონმდებლობის დახვეწა, უახლესი საინფორმაციო ტექნოლოგიების დამერგვა და ასევე სასწავლო ცენტრის დაარსება. სასაზღვრო ინფრასტრუქტურის განვითარება სასაზღვრო პოლიციის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტია. ბოლო წლების განმავლობაში აშენდა 6 ახალი და შეკეთდა 9 სასაზღვრო სექტორი. მოწყვლად მონაკვეთებზე აშენდა 19 ახალი სასაზღვრო საგუშაგო. თითქმის მთლიანად შეიცვალა შეიარაღება. დაინერგა თანამედროვე დაკვირვების ტექნიკური საშუალებები. 24 სასაზღვრო სექტორზე, მნიშვნელოვან მონაკვეთებზე გაკეთდა დამოუკიდებელი ქსელის მქონე ფოტოხაფაგების სისტემა. ასევე განვითარდა უახლესი საინფორმაციო ტექნოლოგიები. აღსანიშნავია, რომ არსებული 65 სასაზღვრო სექტორიდან 61 უკვე ინტერნეტიზირებულია. სახმელეთო დაცვის დეპარტამენტის მიერ მოეწყო 54900 მეტრის სიგრძის დამაბრკოლებელი მიწათხრილი და ასევე 11900 მეტრის საინჟინრო დამაბრკოლებელი ხობურა, რაც ერთმნიშვნელოვნად აძლიერებს საზღვრის დაცვის შესაძლებლობებს. საქართველოს ისტორიაში პირველად სახელმწიფო საზღვრის სახმელეთო მონაკვეთზე, სასაზღვრო სექტორში, სასაზღვრო ზონასა და ზოლში დამონტაჟდა 750 გამაბრთხილებელი ნიშანი. ამჟამად მიმდინარეობს კიდე დამატებით 300 გამაბრთხილებელი ნიშნის მონტაჟი. ის შედეგადაც ზემოთაღნიშნული რეფორმა დასრულდება. ეს ყველაფერი ბევრად უფრო ეფექტურს გახდის საზღვრის დაცვას. აღსანიშნავია, რომ მნიშვნელოვნად განვითარდა და გაძლიერდა სასაზღვრო პოლიციის ავტოპარკი. შინაგან საქმეთა სამინისტრომ სასაზღვრო პოლიციას გადმოსცა 135 ავტოს სატრანსპორტო საშუალება, ხოლო უცხოელი დონორების მიერ სასაზღვრო პოლიციას გადმოეცა 125 ავტოტრანსპორტი. მინდა აღვნიშნო, რომ ამ ავტომობილების ძირითადი ნაწილი განაწილდა უშუალოდ საზღვრის დაცვის ფუნქციის განახორციელებელ დანაყოფებს. მნიშვნელოვნად არის განვითარებული სწრაფი რეაგირების კომპონენტიც. არსებულ 3 სამსახურს დაემატა კიდევ დამატებითი 4 სამსახური, რომელთაგანაც ერთ-ერთი სამთო სპეციალიზაციის არის. მთლიანად შეიცვალა აღჭურვილობა და შეიარაღება პირადი შემადგენლობის და მოხდა სპეციალური დანიშნულების სამსახურის მებრძოლების გადამზადება. შეიქმნა სამთო მიმართულების მქონე ახალი სამსახური. ჩვენი ქვეყნის ადგილმდებარეობიდან და
რელიეფიდან გამომდინარე, ეს სამსახური მნიშვნელოვანია სასაზღვრო პოლიციის საქმიანობისათვის. პირადი შემადგენლობა გადამზადებულია ისეთ საკითხებში, როგორიც არის რთულ რელიეფზე გადაადგილება, სხვადასხვა დონის კლდეზე ცოცვა სამთუახჭურვილობის გამოყენებით რთულ რელიეფზე გადაადგილება, ჩასაფრების სპეციფიკა, პატრულირება დღისა და ღამის პირობებში, ასევე დაშავებულის ევაკუაცია და მისთვის პირველადი სამედიცინო დახმარების აღმოჩენა. აღსანიშნავია, რომ სასაზღვრო პოლიცია დიდ ყურადღებას აქცევს პრაქტიკული მეცადინეობის ჩატარებას, რაც აუმჯობესებს სწრაფი რეაგირების მთავარი სამმართველოს საქმიანობას. რეფორმების გატარების შემდეგ სწრაფი რეაგირების მთავარი სამმართველოს თანამშრომლები საზღვრებთან ერთად აქტიურად მონაწილეობენ უშუალოდ საზღვარზე საზღვრის დარბევთა დაკავების ოპერაციებში. არსებულ სამ სამსახურს დაემატა ოთხი სამსახური, მათ შორის საბჭოთა ფუნქციის მქონე და ოპერატიული დაგეგმარების და ორგანიზაციული უზრუნველყოფის სამსახურები. სწრაფი რეაგირების პირადი შემადგენლობა სრულად გადამზადდა პროფესიული უნარჩვევების განვითარების კურსით. მათ რეგულარულად უტარდებათ საველე ტაქტიკური სწავლებები, საცეცხლე მომზადება, სწავლობენ დახურულ ციკლში ბრძოლის ტექნიკას, პირველად სამედიცინო დახმარებას და სხვა მნიშვნელოვან საკითხებს. აღსანიშნავია, რომ მთავარი სამმართველო სრულად გადაიარაღდა M5-ისა და Glock-19-ის მეხუთე ტალობის იარაღით. სტრუქტურულმა ცვლილებებმა, ყურვილობის გაუმჯობესებამ და რეგულარულმა სწავლებამ დადებითი შედეგი გამოიღო და სწრაფი რეაგირების მთავარი სამმართველო მნიშვნელოვნად გაძლიერდა. დღეს სწრაფი რეაგირების პირადი შემადგენლობა ეფექტიანად მონაწილეობს სასაზღვრო ზონისა და ზოლის რთულ მონაკვეთებში, სასაზღვრო პოლიციის დაგეგმილ ღონისძიებებში. სასაზღვრო პოლიცია მანქანა ჩააგრეგა სადები და მოაწეს. ხელები დამანახე! ხელები დამანახე! ხელები დავდე! ერთი კაცია ვიცხენ დაგმოფანოს! ასევე მნიშვნელოვნად არის გაძლიერებული ოპერატიულ საგამოძიებო კომპონენტი, რის შედეგადაც ოპერატიულ საგამოძიებო მთავარი სამართლოს თანამშრომლები საზღვრის დამრღვევებს აკავებენ არამარტო უშუალოდ საზღვარზე, ასევე ქვეყნებში. ყოველივე ზემოთ აღნიშნულმა, ანუ კერძოდ სახმელეთო დაცვის დეპარტამენტის, სწრაფი რეაგირების მთავარი სამართლოს და ოპერატიულ საგამოძიებო მთავარი სამართლოს რეფორმამ მოგვცა შედეგი, რომ მნიშვნელოვნად, უფრო კონკრეტულად კი დაახლოებით 59%-ით არის გაზრდილი საზღვრის დაბრუნებულთა დაკავების რაოდენობა. დასავლეთ მონაკვეთის მარცხენა ფლანგზე შემჩნეულია პიროვნება, რომელიც გადაადგილდება მეზობელი ქვეყნის მიმართულებით საზღვრის ხაზზე. მარცხენა ფლანგზე მოქმედი განწეს საკეთავს საზღვრის ხაზს, თქვენ ადგილებისთვისაც წევთ გამღვევის, სავარაუდო გამღვევის ზეგნად დაკავების ოპერაციას. დანარჩენ ინფორმაციას მოგვაწყვეტთ საბჭოს. გამღვევის აღმოჩენის დროს სექტორზე ცხადდება განგაში, გამოდის რეაგირების ჯგუფები, ამავდროულად საზღვარზე მოქმედი განწესები კეტავენ სახელმწიფო საზღვარს, არ მოხდეს დამღვევის მიერ უკან დაბრუნება ან მიმართულების შეცვლა, ხდება შევიწროება ძებნის არეალის და ხდება დაკავება შემდეგ უკვე კანონდამღვევის. მესაზღვრეები, რომლებიც სახელმწიფო საზღვარზე ასრულებენ თავიანთ დავალებას, ძირითადად მოქმედებენ ტექნიკური საშუალებებიდან შემოსული ინფორმაციის საფუძველზე, აგრეთვე უშუალოდ ვიზუალური თვალთვალის პროცესში აღმოჩენილი რაიმე საგნის ან ადამიანის დანახვისას. გარდა ამისა, გვაქვს აგრეთვე ღამის თერმული კამერები, რომელიც ძალიან გვიადვილებს სამსახურს იქიდან გამომდინარე, რომ ღამე სითბურად უფრო კარგად ჩანს დამღვევი და შესაბამისად მისი კონტროლი ხდება გადაადგილების და მესაზღვრეები უფრო ეფექტურად ახორციელებენ ძებნის არეალის შევიწროებას. გამომდინარე აქედან დაკავების ღონისძიების ეფექტურობა უფრო მაღალია.
სანაპირო დაცვის მიმართულებით მინდა აღვნიშნო შემდეგი. საქართველოს ისტორიაში პირველად 2023 წლის სექტემბერში სანაპირო დაცვის აბორტაჟის ჯგუფმა მონაწილეობა მიიღო ხმელთაშუა ზღვაზე, სამხედრო ხომალდებზე, ნატოს საზღვაო უსაფრთხოების ოპერაციას ზღვის მცველში. რასაც საფუძვლად დაედო ზემოთ აღნიშნული დანაყოფის მიერ ნატოს ხუთსაფეხურიანი შეფასების წარმატებით გადალახვა. ის შემდეგაც ჩრდილოატლანტიკურ ალიანსმა საქართველოს სანაპირო დაცვას ოპერაციული პარტნიორის სტატუსი მიანიჭა. მინდა აღვნიშნო, რომ საქართველო პირველია არა ნატოს წევრ ქვეყნებს შორის, რომელსაც ზემოთ აღნიშნული სტატუსი მიენიჭა. ამჟამად მიმდინარეობს სანაპირო დაცვის ორი ხომალდის ტესტირების პროცესი. ისი მიზანიც არის ზემოთ აღნიშნულ ცურავ საშუალებებს მიენიჭოს სწრაფი რეაგირების ძალების სტატუსი. შეფასება ოთხ საფეხურიანია, რომლიდანაც სამი საფეხური უკვე წარმატებით გადავლახეთ, ხოლო მეოთხე საფეხურის გავლა იგეგმება 2025 წელს. კანონასრულების ტაქტიკური გაყოფილება ხორციელებს სააბორდაჟე და სასაზღვრო პოლიციურ ღონისძიებებს. როგორც საქართველოს ტერიტორიულ ზღვაში, ასევე მის ფარგლებს გარეთ მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად. შესაბამის სტრუქტურულ ერთეულებთან და უწყებებთან ერთობლივად კოორდინებას უწევს ანტიტერორისტულ კანონსაწინააღმდეგო ღონისძიებებს. როგორც საქართველოს ტერიტორიულ ზღვაში, ასევე სანაპირო ზოლში. მონაწილეობს ნატოს ეგიდით დაგეგმილ საერთაშორისო საზღვაო ოპერაციებსა და წოფნებში. აღსანიშნავი არის, რომ ტაქტიკურმა ჯგუფმა წარმატებით გაიარა ნატოსთან ურთიერთავსებადობის და უკუკავშირის პროგრამის 4 საფეხურიანი შეფასება. აღნიშნული შეფასების შემდეგ ჯგუფებმა მონაწილეობა მიიღეს ნატოს ეგიდით გამართულ საზღვაო ოპერაცია ზღვის მცველში. კანონასრულების ჯგუფის წევრების კარიერულ დასა და პროფესიულ განვითარებაში ძალიან დაგვეხმარა საერთაშორისო სწავლებები. როგორიც არის ნატოს საზღვაო აგზავლების სკოლა, საერთაშორისო სწავლებები, როგორიც არის კატლესი, ფონექსი და ასე შემდეგ. აღნიშნული ჯგუფის წევრებისათვის გამოწვევები არ იყო მარტივი, მაგრამ ჯგუფური ერთადგომით და მონდომებით ჯგუფმა მიაღწია და მოახერხა რომ წარმატებით გაევლო ნატოს შეფასების პროგრამა. აღსანიშნავია ის, რომ აღნიშნულმა შრომამ გამოიღო შედეგი და მსგავსმა სწავლებებმა მოგვცა იმ საშუალება, რომ დღეს ჯგუფში ყავს ინსტრუქტორები. თუ აქამდე ტაქტიკური ჯგუფი მონაწილეობდა როგორც ჩვეულებრივი ჯგუფები საერთაშორისო სწავლებებში, ეხლა წარმოდგენილი არის არა მხოლოდ ჯგუფი, არამედ როგორც ინსტრუქტორების ჯგუფი. ჩვენ საშუალება გვაქვს გადავაამზადოთ სხვადასხვა ქვეყნის სააბორდაჟო ჯგუფები, რომელიც ძალიან კარგი არის როგორც ჩვენი კარიერული ზრდისთვის და ასევე წარმოაჩენს დანახვას. საქართველოს სანაპირო დაცვა ძალიან აქტიურად მუშაობს ნატოს მოკავშირე ქვეყნებთან, ასევე ნატოსთან მიმართებაში. ჩვენ გავიარეთ სელეტ და სელონ კურსები, რამაც მნიშვნელოვნად გაზარდა პოპულარიზაცია ქვეყანაში ჩვენი სანაპირო დაცვის დეპარტამენტის. ასევე გვაქვს შემდეგი პროექტები, რომლებიც გვიმედოვნებ, რომ გაზრდის ჩვენს მობილობას ისეთ ქვეყნებთან, როგორიც არიან ნატოს წევრი ქვეყნები და მათი მოკავშირე ქვეყნები. რაც შეეხება ახალგაზრდებს, ახალგაზრდები საბედნიეროდ ძალიან ბევრი ყავს, ასევე არიან სურვილები, რომ შემოვერთენ ჩვენს გუნდს და ყოველწლიურად ჩვენი გუნდი იზრდება და ვებულობ პროფესიონალებს. ეს არის ძალიან დიდი წარმატება ჩვენი სანაპირო დაცვისთვის და ზოგადად საქართველოს საზღვაო სივრცისთვის. კიჩო საშვარტოვე ჯგუფის აყურადღებოდ დავამზადოთ ცირეს ახომალდო გატარდა ზღვაში ჩასასმულად. სანაპირო დაცვის დეპარტამენტის ოპერაციების მართვის მთავარ სამმართველოს ცურავ საშუალებებს სამსახურში შემავალი აღნიშნული ხომალდები ფუნქცია მოვალეობაა, რა თქმა უნდა, ტერიტორიული ზღვის კონტროლი, ასევე მიმდებარე ზონისა და ექსკლუზიური ეკონომიკური ზონის დაცვა. ამჟამად ვიცით, რომ გვაქვს ტურისტული სეზონი და სანაპიროზე მომატებულია, რა თქმა უნდა, დამსვენებელთა რიცხვი, რომლებიც თავისთავად გართომის მიზნით იყენებენ მცურავ საშუალებებს, იქნება ეს ჰიდროციკლები, ნავები თუ სხვა საშუალებები, რომელთა უსაფრთხოების კონტროლსაც ასევე ჩვენ ვასრულებთ. ხომალდის ეკიპაჟი და პირადი შემადგენლობა მოტივირებულია იმისათვის, რომ მაქსიმალურად მოახერხოთ ადამიანის სიცოცხლის დაცვა უბედური შემთხვევებისაგან. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენი მოვალეობა არის მოახდინოთ პრევენცია, ხოლო დანაშაულების ჩადენის შემთხვევაში მათი აღმოჩენა, რეაგირება და, რა თქმა უნდა, შესაბამის ზომების მიღება, რაც გამოიხატება
ადმინისტრაციულ სამართა დაუყოვნებათა კოდექსით გათვალისწინებული სხვადასხვა საჯარიმო სანქციების დაკისრებაში, რომელსაც ჩვენი სპეციალისტები უმაღლეს დონეზე თავს ართმევენ და ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება მინიმუმამდე იქნას დაყვანილი ზღვაზე ინციდენტები. ხომალდის ყოველდღიურობა მხოლოდ სეზონურ დარღვევებს არ უკავშირდება, ხდება ასევე სხვადასხვა სახის დარღვევები, როგორიც არის თუნდაც არალეგალური თევზჭერა, სხვადასხვა არალეგალური ტვირთების გადატანა, რა დროსაც ხომალდს ეკიპაჟს საშუალება გვაქვს ჩვენს შეიარაღებაში არსებული იარაღით, აღჭურვილობით, რომ რეაგირება მოახდინოს სხვადასხვა დამღვევი გემების მცურავი საშუალებების წინააღმდეგ, ხდება მცურავი საშუალებების დაკავება, ბადრაგირება და შესაბამის სამსახურებთან გადაცემა შემდეგი რეაგირებისთვის. ჩვენი ეკიპაჟის წევრები ინტენსიურად გადიან გადამზადებებს სხვადასხვა ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ, ჩვენს პარტნიორ ქვეყნებში, სასწავლებლებში, რაც ხელს გვიწყობს იმაში, რომ მათი კომპეტენციები გავზარდოთ და ყოველგვარ გამოწვევას შეხვდეთ სათანადო. მნიშვნელოვნად გაძლიერებული არის ასევე სპეციალური ავიაციის დეპარტამენტი. სასაზღვრო პოლიცია, ფრანგული ავიაკომპანია Airbus ჰელიკოპტერისგან შეიძინა სამი ახალი საშუალო ზომის ევროპული სტანდარტის H145 ტიპის ვერტფრენი, რომელთაგანაც ორი უკვე საქართველოსია, ხოლო მესამე შემოყვანა ამ დღეებში გეგმება. ცენტრ აღნიშნული ვერტფრენები უსაფრთხოა ექსპლუატაციისას და ასევე აღჭურვილია ცეცხლის ქრობისა და სამაშველო ოპერაციებისთვის საჭირო ყველა ტექნიკური საშუალება. სასაზღვრო პოლიციის ავიაციაში მსახურობ 2014 წლიდან, უკვე 10 წელია რაც ვარ ფრინავი. მოგეხსენებათ, რომ საქართველო გამოირჩევა მაღალმთიანი რელიეფით და თული მეტეო პირობებით, ამიტომ ავიაცია განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. სასაზღვრო პოლიციის ავიაციის დეპარტამენტს შეემატა სამი ახალი ტიპის H145 ტიპის ვერტფრენი. სასაზღვრო პოლიციის ავიაციის ფრინავებმა და ტექნიკურმა პერსონალმა უკვე გაიარა გერმანიაში Airbus ჰელიკოპტერის სასწავლო აკადემიაში გადამზადების პროცესი ზემოთაღნიშნულ ვერტფრენებს. H145 ტიპის ვერტფრენზე გადასწავლება გავიარეთ გერმანიაში, Airbus ქარხანაში, როგორც ფრინავები, ასევე ტექნიკური შემადგენლობა. ახალი H145 ვერტფრენი აღჭურვილია თანამედროვე ევროპული სტანდარტების შესაბამისად. აღნიშნული ვერტფრენს აქვს ორი ძრავა, რაც ზრდის ფრენის უსაფრთხოებას. საინჟინრო ტექნიკური შემადგენლობა ემსახურებით როგორც H145 ტიპის ვერტფრენებს, ასევე Mirva ტიპის ვერტფრენებს, იმისთვის, რომ იყვნენ გამართულები ნებისმიერ სიტუაციაში და ასევე ტექნიკური მოსახურება სრულდება როგორც გაფრენამდე, ასევე გაფრენის შემდეგ, იმისთვის, რომ დარწმუნებულები ვიყოთ ჩვენი ტექნიკის გამართულებაში. ასევე მინდა გითხრათ, რომ სასაზღვრო პოლიციის ავიაციას ჰყავს Mirva ტიპის ვერტფრენი, რომელსაც ვიყენებთ საზღვრის მონიტორინგზე, საზღვრის როტაციებზე, ასევე თითოლიანობის დროს და ცუდი მეტეო პირობების დროს ვეხმარებით ხალხს მაღალმთიან რეგიონებში. აქტიურად ჩართულები ვართ სამაშველო ღონისძიებებში, ასევე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურთან კოორდინირებულად მუშაობთ სამაშველო თუ ხანძრის ფრობის სიტუაციებში. რაც შეეხება ახალი H145 ტიპის ვერტფრენს, მას შეუძლია მაღალ სიმაღლეებზე ოპერირება და იგი მთლიანად აღჭურვილია სამძებრო სამაშველო აღჭურვილობით. ბევრ სამაშველო ღონისძიებაში მიგვიღია მონაცილეობა. ადამიანების სიცოცხლის გადარჩენა ჩვენთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული საქმეა. ვარ ამაყი, რომ ვარ ფრინავი და უფრო სიამაყით ვივსები, როდესაც ვიღებ სამაშველო ოპერაციაში მონაცილეობას და ეს სამაშველო ოპერაცია მთავრდება წარმატებით. დავატებით მინდა აღნიშნო, რომ ლატვიის სასაზღვრო პოლიცია მიმდინარე წლის ოქტომბერში საქართველოს სასაზღვრო პოლიციას გადმოსცემს ერთ მცირე ზომის Augustabel 2600B ტიპის შეულფრას. ხოლო ფრინავები და ტექნიკური პერსონალი გადამზადებას ზემოთაღნიშნულ ვერტფრენზე გაივლიან აგვისტო-სექტემბრის განმავლობაში. მნიშვნელოვნად დაიხვეწა სასაზღვრო პოლიციის ფუნქციონების განსაზღვრელი კანონმდებლობაც. ცვლილებები შევიდა 2013 წლის მთავრობის დადგენილებაში, რომლის მიხედვითაც განისაზღვრა სასაზღვრო რეჟიმის წესი და შესაბამისად დეტალურად გაიწერა სასაზღვრო ზონასა და ზოლში პიროვნების ყოფნის და საქმიანობის შესაძლებლობები. შემუშავებული კანონპროექტით, რომელიც ეხებოდა საშვების დაშვებას სასაზღვრო ზონაში და ზოლში,
ძალიან ეფექტურად აამუშავა მესაზღვრის მიერ დამრღვევის მიმართ აგრეთვე სასაზღვრო რეჟიმის დაცვის დროს სამუშაოების წარმოება. გამომდინარე იქედან, რომ მესაზღვრეს უადგილდება სასაზღვრო ზოლში და ზონაში გადაადგილებული პიროვნების იდენტიფიცირება, რომელსაც საშვი აქვს. პირველად არის ისე, რომ დასაცავ მონაკვეთზე, სადაც მოსახლეობას უწევს თავიანთ საქმიანობის წარმოება, შესაძლებლობა აქვს, რომ მივიდეს და ადგილზე იმ რეგიონში არსებულ სასაზღვრო სექტორზე აიღოს საშვი. ასევე ცვლილებები შევიდა საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში, რის მიხედვითაც სამართალდარღვევა დაფიქსირდა სასაზღვრო რეჟიმის დარღვევა. და ასევე საქართველოს ისტორიაში პირველად ამ ცვლილების საფუძველზე მესაზღვრეებს უკვე ადგილზე საზღვარზე შეუძლიათ სამართალდარღვევების დაჯარიმება და შესაბამისი ოქმების გამოცემა. საქართველოს პარლამენტმა ცვლილებები შეიტანა როგორც საქართველოს სისხლის სამართლის, ასევე საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსებში, რის შედეგადაც დასჯადი გახდა არა მხოლოდ უშუალოდ საზღვრის დარღვევა საზღვარზე, არამედ მისი მომზადება და ორგანიზება. მნიშვნელოვანია და მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღების შემდეგ ევროკავშირის ერთ-ერთი რეკომენდაცია იყო ორგანიზებულ დანაშაულთან საზღვარზე, ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის გააქტიურება. შემიძლია აღვნიშნო, რომ ქართული მხარის მიერ ეს რეკომენდაცია უკვე შესრულებულია. სასაზღვრო განწესის მიერ დაფიქსირებული იქნა აზერბაიჯანის მხარეს გადაადგილება, რის შემდეგაც ჩვენს მიერ პრევენციის მიზნით განხორციელდა აღნიშნული მონაკვეთის გაძლიერება, ღამის განმავლობაში განხორციელდა ჩასაფრების ჯგუფები, რა დროსაც ერთ-ერთმა ჩასაფრების ჯგუფმა შეამჩნია აზერბაიჯანის რესპუბლიკის მხრიდან გადმოკვეთა საქართველოს მიმართულებით ორმა პიროვნებამ. ჩასაფრების ჯგუფმა გადაკეტა საზღვრის ხაზი, ხოლო რეაგირების ჯგუფებმა მომახდინეს მათი დაკავება. დაკავების შემდეგ ჩვენს მიერ განხორციელდა მიმდებარე ტერიტორიების დათვალიერება, არადგუსაც დათვალიერების შედეგად აღმოაჩინეთ ორი პოლიეთილენის პარკი, სადაც აღმოჩნდა თეთრი ფერის ნივთიერება. ადგილზე გამოცხადდნენ სასაზღვრო პოლიციის ოპერატიულ საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლები და შინაგან საქმეთა სამინისტროს საექსპერტო კრიმინალისტური დეპარტამენტის თანამშრომლები, რომელთა მიერაც აღნიშნული ნივთიერება გადამოწყდა ექსპერტების მიერ და აღმოჩნდა 10 კილოგრამი ჰეროინი. მინდა აღნიშნო ასევე, რომ მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა მესაზღვრეების სოციალური პირობებიც. 2023 წლის შემდეგ მესაზღვრეების ხელფასი 30%-ით გაიზარდა, 10%-ით არის გაზრდილი სასაზღვრო ავიაციის ფრინავების ხელფასი, ასევე თითქმის გაორმაგდა სანაპირო დაცვის ზღვაზე მყოფი თანამშრომლებისა და მკვეთრობების დანამატები. სასაზღვრო პოლიციაში დაფუძნდა ობიექტური წახალისების სისტემა, რაც გულისხმობს იმ მესაზღვრეების და ოპერატიულ საგამოძიებო მთავარი სამართლოს თანამშრომლების წახალისებას, რომლებიც უშუალოდ მონაწილეობდნენ საზღვრის დარღვევათა დაკავებაში. ასევე დანამატი დაენიშნათ კინოლოგ მესაზღვრეებს, რომლებიც უშუალოდ მუშაობენ სასამსახურო ძაღლებთან, რამაც გამოიწვია კინოლოგის პროფესიის პრესტიჟულობის ამაღლება და შესაბამისად სამსახურის ძაღლების რაოდენობის ზრდაც, რაც ერთმნიშვნელოვნად აძლიერებს საზღვრის დაცვის საშუალებებს. 2017 წლის მარტში შეიქმნა კინოლოგიის სამართველო, რომლის ამოცანასაც წარმოადგენს მესაზღვრე კინოლოგების მომზადება და სასამსახურო ძაღლების გაწვრთნა. ასევე სასაზღვრო პოლიციის სახმელეთო საზღვრის დაცვის დანაყოფებში კინოლოგიური საქმიანობის კონტროლი და კოორდინაცია. ამერიკის მხარის მიერ მოხდა კინოლოგიური სამართველოს ადმინისტრაციული შენობის მშენებლობა, ასევე დახურული ტიპის ოლიერების მშენებლობა 24 სასამსახურო ძაღლზე, მოეწყო სასამსახურო ძაღლების წვრთნისათვის მოედანი. ევროკავშირის დახმარებით გადმოგვეცა კინოლოგიური აღჭურვილობა, ასევე სასამსახურო ძაღლები. ასევე ევროკავშირის დახმარებით განხორციელდა კინოლოგ ინსტრუქტორთა და მესაზღვრე კინოლოგთა ტრენინგები. სასამსახურო ძაღლების შესაძლებლობის გამოყენება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ტყე-ბუჩქნარიან ადგილმდებარეობაზე, ასევე ღამით და შეზღუდული ხილვადობის პირობებში. დღემდე სახმელეთო საზღვარზე სასამსახურო ძაღლების გამოყენებით აკვეთილია სამართალდარღვევის 70 ფაქტზე მეტი. კინოლოგიის კომპონენტს მნიშვნელოვანი ადგილი უკავია სახელმწიფო საზღვრის დაცვის მრავალშრიან სისტემაში. ეს არის გერმანული ნაგაზი აგატა, 7 წლის. აგატასთან ერთად საზღვარზე, მწვანე ზოლზე გვიმუშავია ერთად. ძაღლი მწვანე ზოლზე საზღვარზე შეუცვლელი
თანამშრომელია ჩვენთვის, რადგან მისი სუპერყნოსვა, ძაღლის სუპერყნოსვა ძალიან გვეხმარება ჩვენ სხვადასხვა პიროვნების აღმოჩენაში, თუ არის მსგავსი ასეთი. აგატასთან ერთად მწვანე ზოლიდან უკვე გადმოვედი კინოლოგიის სამართველოში. კინოლოგიის სამართველოში ჩვენ ვამზადებთ მესაზღვრე კინოლოგებს. ჩვენთან მოსული მესაზღვრეები უკვე შემდგომში კინოლოგები იბარებენ სამი თვის ლეკვებს, რის შემდეგაც იწყება უკვე აქტიური სწავლა განათლება როგორც ლეკვის და ძაღლის, ისე მესაზღვრე კინოლოგის. მესაზღვრე კინოლოგებს ჩვენ შევასწავლით როგორ გაწურთნან ძაღლები ადამიანის კვალზე. გაწურთნილი ძაღლი უკვე მიდის საზღვარზე, სადაც ემსახურებიან ქვეყანას და საზღვარს. სამომავლო გეგმები და მინდა აღვნიშნო, რომ გავაგრძელებთ სასაზღვრო ინფრასტრუქტურის განვითარებას. ბათუმში აშენდება სანაპირო დაცვის სამართველოს ახალი ადმინისტრაციული შენობა და თბილისში ვერტფრენების ანგარი. გავაგრძელებთ სასაზღვრო სექტორების ტექნიკური საშუალებების აღჭურვას და თანამედროვე საინფორმაციო ტექნოლოგიების დანერგვას, ასევე სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლების გადამზადებას. სექტორო სმენა! ბატონო პოლკოვნიკო, სექტორის დასაცა მონაკვეთზე საზღვრის დარღვევის ან სხვა რაიმე სამართალ დარღვევის ფაქტია დაფიქსირებული. პატაკს გაბარებს სექტორის უფროსი ვიცე-პოლკოვნიკი კურკუმული. თავისუფლად. თავისუფლად. მთაში ახლა რელიეფია ისეთი, სადაც განსაკუთრებულად მომზადებული მესაზღვრეა საჭირო. ზამთრის პერიოდზე მოგეხსენებათ, რომ იცის თოვლის ნალექი უხვი, რათიდან გამომდინარე ვერტფრენის საშუალებით იცვლებით და მიადის შემადგენლობა და ჩვენ ყველა უნდა ვიყოთ შეგუებული, რომ შეიძლება როტაცია მაგალითად არ მოხდეს იმ დანიშნულ დღეს, მაგრამ ჩვენ საზღვრის გულისთვის, ჩვენი ქვეყნის გულისთვის ყველაფერს ვასრულებთ. ამ 22 წლის განმავლობაში თავიდან, რა თქმა უნდა, ვცხოვრობდით ვაგონებში, ეგრეთ წოდებულ კუნგებში, კარვებში. როგორც მოგეხსენებათ, აგვიშენეს ახალი სექტორი, ყველაფრით მოწყობილი არის. დაგვიმატეს და მოგვიტანეს, რა თქმა უნდა, ახალი აღჭურვილობა, ტრანსპორტი, არგო, ჟიმნი და გვაქვს პირობა იმისა, რომ უკეთესად შევასრულოთ სამსახური და იმდა, რომ ჩვენც უფრო ერთნაირად შევასრულოთ და უფრო ჯეროვნად შევასრულოთ ჩვენზე დაკისრებული მოვალეობა. დავიცვათ საზღვარი ბოლომდე, სადამდე შეგვიქნებით. პირნათლად, კაცურად და ხაშკაცურად. 2024 წელს დაფუძნდა სასაზღვრო პოლიციის სასწავლო ცენტრი. სასწავლო ცენტრში მოხდება მესაზღვრეების სპეციალური გადამზადება და კვალიფიკაციის ამაღლება. აღსანიშნავია, რომ კვალიფიკაციის ამაღლების კურსების წარმატებით გავლა იქნება ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი მესაზღვრეების დაწინაურების პროცესში. სანაპირო დაცვა ძალიან დიდ რამეს წარმოადგენს ჩვენთვის. აქ შევიძინე ძალიან ბევრი მეგობარი. მეამაყება ის, რომ ვარ საქართველოს მესაზღვრე, ვიცავთ ჩვენი ქვეყნის საზღვარს. მე უკვე 4 წელია ვარ სანაპირო დაცვის აქტიური თანამშრომელი და მაქვს დიდი შესაძლებლობა იმისა, რომ მსახურობ ჩემს საქართველოს. როგორც სამინისტროს თითოეული თანამშრომლისათვის, ასევე განსაკუთრებით ჩვენი სანაპირო დაცვის ხომალდის ეკიპაჟების უდიდესი პატივია იმსახუროს ქართული ფორმის ქვეშ და ვატარებდეთ ქართულ დროშას. სასაზღვრო პოლიციაში მსახური არის ძალიან დიდი პატრიოტიზმი. ძალიან უნდა გიყვარდეს ის საქმე, რასაც აკეთებ, რომ გამოგივიდეს და კარგად შეასრულო. დიდი მადლობა გადაუხადო შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობას. სასაზღვრო პოლიციის რეფორმირებაში უდიდესი დახმარებისათვის. ასევე მადლობა ყველა მესაზღვრეს, ფრინავს, სანაპირო დაცვის თანამშრომელს და მთლიანად სასაზღვრო პოლიციის ყველა თანამშრომელს თავდაუზოგავი შრომისათვის. უსურვებ მათ წარმატებებს როგორც კარიერაში, ასევე პირად ცხოვრებაში.